გაქვარა იმის მოლოდინი, რომ იური ვაზაგაშვილის მკვლელობას გამოიძებენ ჩვენი ინტერაქტივი გადაცემის ბოლომდე ეკრანზე დარჩება. ჩვენ კი რეაქციას დებატებით განვაგრძელებთ ერთმანეთის პირისპირ. ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, მანანა კობახიძე, გიბლა აგულაშვილი, პავლე კუბლაშვილი, ზურაბ ჯაფარიძე, სულ მალე ბიზინა ივანიშვილი დიდ პოლიტიკურ სერიალს შემოგთავაზებს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მართველობის გამოძიებას შეეხება. 9+1 და ივანიშვილის პოლიტიკური რეჟისურა, ვის შეიწირავს სააკაშვილის გუდი და ყოფილი პრემიერის ჭარბი მუხტი. სავარაუდოა, რომ ივანიშვილის სერიალს სამართლებრივი რეაგირებაც მოყვება. ლარი გამოგონილი თემა არაა, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. ლარი იქცევა ძალიან ჯამთელად, ადეკვატურად. ეს ტვირთად არაწევს მოსახლეობას. ესაა ნაციონალური მოძრაობის მუდმივი თემა. როგორმე ეკონომიკა დაანგრიონ, ესაა მათი ოცნება. ცეცხლში იწოდეს ქვეყანა. ეს მთავარი პოლიტიკური რეჟისორის ბიძინა ივანიშვილის სიტყვებია. მაშასე რა ოცნება აქვს ივანიშვილის გუნდს და რა ოცნება სააკაშვილის? ჩვენ ვიწყებთ დებატებს საღოლ მშვიდობის. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ვიდრე დავიწყებ ჩაობარს კონკრეტულად ქვეყანაში შექმნილ სიტუაციაზე, დღეს ალბათ არასეობს ადამიანი, რომელსაც არ აქვს ეს კითხვა, რა ხდება ქვეყანაში. მხედველობაში მაქვს იგივე ლართან დაკავშირებული მდგომარეობა. მით უმეტეს ეს სიტუაცია კიდე უფრო კითხვის ნიშნების ქვეშ აღმოჩნდა ბიძინა ივანიშვილის იმ ცნობილი ინტერვიუს შემდეგ, სადაც იგი საუბრობდა, რომ ლარს არაფერი არ ჭირს და ლარი არის ჯამთელი. მანამდე მინდა, რომ დავსვა ჩვენი ინტერაქტივის კითხვა და თითოეული თქვენგანის პასუხი მოვისმინო. გაქვთ არა იმის იმედი, რომ ვაზაგაშვილის საქმის გამოძიებას მოახერხებს პროკურატურა? ქალბატონო, მანდ ვიწყებ თქვენგან. Mi vesalmebi telemaqurobleobs upatsravat, mogesalmebit inga gisulo tsarmatebul gadatsemebs mindinare tsalsats. Matlob tkves. Mishvelovani temebia, ratkmaunda, dalem dzime temaa, Yuri Vazagashvilis mkvelloba, memoli gadafara qvelaperi, qvela informatsia, qvela movlena, kveqanashi tsinaqviras, kidev ertkhel usamdzimre ojakhs. Rā tkma unda visurvebdi, rom Yuri Vazagashvilis mkvelobis sakme iqos gamodzebuli, da rā tkma unda imedi maqs, rom mkvelobis sakme ikneba gamodzebuli, magram me am sakmes samtukharot ver ganvikhilav tsalke misi shvilis Zura Vazagashvilis mkvelobis sakmisgan gantsalkavebit. Me maits gonia, rom es ori sakme zalyan mჭidro kavshirshia ertmanetan, tumtsa es qvelaperi unda daadginos gamodzebam da me imedi maqs, rom shvilis sakmeze maints ikneba pasukhi ები გაცემული ყველა იმ კითხვაზე, რომელიც ისმოდა მთელი ამ წლების განმავლობაში. და როგორც მთავარი პროკურორის მოადგილე საუბრობდა თქვენს ეთერში, მან თქვა, რომ მალე შედეგი დაიდება და ალბათ ეს იქნება გარკვეული ნაბიჯი აი ამ ძიმე ფაქტის გახსნისკენ, რომელიც უკავშირდება მამის აფეთქებას შვილის საფლავზე. ეს ფაქტია, რომლის მსგავსიც მე არ მსმენია არც საქართველოში და არ ვიცი არც სხვა რეალობაში. იყოს თუ არ მახსენდება, როდესაც მშვილდ მამას ასეთი ცინიზმით, ასეთი ძალიან სასტიკი ხერხით კლავენ იმისთვის, რომ მან არ გააგრძელოს ალბათ ბრძოლა, არ გაეგრძელებინა შვილის მკვლელების დასადგენად. მე ასე აღვიქვი ეს საქმე, თუმცა ყველაფერი უნდა გამოძიებამ დაადგინოს და მე რა თქმა უნდა იმედ ვიტოვებ, რომ საბოლოო ჯამში ეს საქმეები იქნება გამოძიება. დიდი მადლობა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელთა პასუხს ამ შემთხვევაში, ბატონ პავლეს. თქვენი მოლოდინი როგორი არის, ბატონო პავლე? მოლოდინზე ვერ გეტყვით. მე რასაც ვაკვირდები პროკურატურის საქმიანობას, ძალიან რთულია, რომ რაღაც ოპტიმისტურად განეწყო იმასთან დაკავშირებით, რომ გამოძიებული იქნება საქმე. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ძალიან მძიმე დანაშაულია და ისევე როგორც ვთქვათ, ეროს კიტმანიშვილის მკვლელობა, ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი მკვლელობა. ძალიან გავს ეროს კიტმანიშვილის შემთხვევას და ეს შემთხვევაც სამწუხაროდ რაღაც შეკვეთილი მკვლელობების რიცხვს. ამიტომ ეს არის მთავარი პრობლემა დღეს ქვეყანაში. წესრიგი აღარ არსებობს. შეკვეთილ მკვლელობებთან გვაქვს უკვე სამწუხაროდ საქმე და ვიდრე ესეთ მკვლელობებს პასუხი არ გაეცემა, რა თქმა უნდა მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდება. ამიტომ ხელისუფლების პასუხისმგებლობა სწორედ იმაშია, რომ ამ საქმეზეც ყველა სხვა გახმაურებულ დანაშაულზე თუ ყველა იმ ფაქტზე, რომელიცაც ჰქონდა ადგილი ბოლომდე და სრულად იქნას გამოძიებული ყველა დამკვეთით, შემსრულებლით, ვინ ჩაიდინა, როდის ჩაიდინა, რის გამო მოხდა ეს მკვლელობა. ის რომ რამოდენიმე თვე გავიდა, ეხლა იური ვაზაგაშვილის მკვლელობა ახალი ფაქტია და ბუნებრივია ჯერჯერობით შეიძლება პროკურატურასაც ვერ მოთხოვო ესე რატო არ აღდგა შედეგები, მაგრამ როდესაც საუბრობთ ეროს კიტმანიშვილის მკვლელობის ფაქტზე, რომელიც ასევე ძალიან გავს შეკვეთილ მკვლელობას და თვეების განმავლობაში ჩვენ ვაკვირდებით, რომ ახალი ექსპერტიზა ჩატარდა, შემდეგ კიდე ახალი, ველოდებით, რომ რაღაც დადგინდება, არ დგინდება, ეს ნიშნავს, რომ ამ ფაქტის უკან ძალიან ძიმე რაღაც შეიძლება იმალებოდეს. სწორედ ამაში არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა,
რომ ამ ყველაფერზე გასცეს პასუხი. Ეს არის დღეს ხელისუფლების მიმართ მთავარი მოთხოვნები. Ნაცვლად ამისა, პროკურატურა არის სამცხოვრო დაკავებული იმით, რომ პარტიების მიმართ, კონკრეტულ დევნას ახორციელებს, ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ჩვენი წევრების მიმართ, შემდეგ უკვე არ მოეწონათ თქვათ ანასტასიანის გუნდის წევრები და მათ მიმართ არის პოლიტიკური დევნა. Ეს ყველაფერი საერთო ჯამში არ მაძლევს სამწუხაროდ ოპტიმიზმის საფუძველს, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ადრე თუ ან ეს ყველაფერი გაიხსნება და ყველას ეცოდნება ვინ დგას მის უკან. დიდი მადლობა, ბატონო გიგლა, რა ხდება ზოგადად ქვეყანაში, როგორ შეაფასებდით ამ სიტუაციას, რაც დღეს არის? Მოდით ამოსავალი წერტილი ჩვენი დებატების, დღევანდელი დებატების რასაკვირველია, იქნება ყოფილი პრემიერ-მინისტრის განცხადებები, ცნობილი სატელევიზიო ინტერვიუ. მისი აი ამ ინტერვიუდან გამომდინარე, იგი ამბობს, რომ არაფერი არ ხდება ქვეყანაში საგანგაშო, არის ყველაფერი კარგად, არის ყველაფერი სტაბილურად და ეს არის მხოლოდ ყოფილი ხელისუფლების გუნდის ოცნება, რომ ქვეყანა იწოდეს ცეცხლის ალში. როგორ შეაფასებ დღეს თქვენ რეალურად ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას? მოგესალმებით თქვენს და მაყურებლებსაც. ქვეყანაში არსებული ვითარება არის ადეკვატური იმის, რა პროცესებით მიდის ქვეყანაში და რა პროცესებით მიდის ჩვენი ქვეყნის გარეთაც, ჩვენ სამეზობლოში და ზოგადად მსოფლიოში. ჩვენ არ ცხოვრობ განყენებულად და შესაბამისად პროცესები, რომელიც ჩვენ სამეზობლოში მიმდინარეობს, ვერ დარჩება ჩვენგან დამოუკიდებლად და გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ის ამ პროცესებზე გავლენას მოახდენს. გულისხმობ, გნებავთ ეკონომიკურ პროცესებს, გნებავთ პოლიტიკურ პროცესებს, საფრთხეებს და ამას ყველაფერს უნდა თვალი გაუსვაროთ და ვთქვათ ამის თავობაზე სიმართლე. სტატისტიკა მინდა უბრალოდ შემთხვევით წამოვიღე და გითხრათ, როდესაც ლაპარაკია იმაზე, რომ დანაშაულის რაღაც აპოკალიპტური სურათების დახატვა ჩვეულებრივი ამბავია, მაგრამ რაც იყო საიტზე რეგისტრირებული დანაშაული სტატისტიკა შინაგან საქმეთა სამინისტროს საიტზე, ნაჩვენებია, რომ გასულ წელთან შედარებით მიმდინარე წელს არის კლება უკაცრავად. შეიძლება რომ სტატისტიკა ვიკითხოთ, როცა ორი დღეა ტელევიზიით აცხადებენ, რომ ბანკი, ორი ბანკი გაძარცვეს ამასობაში. ვიკითხოთ, ალბათ ერთი წამით, მაშინ ერთი წამით. ბატონო, მოგესმენთ ბოლომდე? ერთი წამით, ხო, მოდი ასე შევთანხმდეთ, ხო? ყოველ შემთხვევაში 36 პუნქტს თუ კიდე 36 პუნქტი დაამატოთ, რომ არ მოუსმინო ოპონენტებს, ხო? ბატონო, როგორც მოდი შევთანხმდეთ, ერთმანეთს უსმინეთ, რომ გაუსწორო თვალი უკეთესია. როცა იცი, რომ შენ ქვეყანაში ორი დღის განმავლობაში ორ ბანკს ესხმიან თავს და ამ დროს გიგლა. ალიკო, არ არის სწორი საქციელი შენი მხრიდან ახლა. სტატისტიკას ეს არ არის სწორი საქციელი. ეს უნდა გესმოდეს. ალიკო, არ არის სწორი საქციელი. ბატონო, ხო, მე მზადო მოსახლეობის კი ბატონო, შეიძლება ეს თქვენ გაწუხებდეთ, მაგრამ ნუ არ აუშავს. ჩვენ შედეგად გვაქვს კლება, რა თქმა უნდა, დანაშაული ხდება და მათ შორის ძიმე დანაშაული ხდება. ამასთან დაკავშირებით არანაირი პრეტენზია და პრობლემა მე არ გვაქვს. რა ხდება ამის გარდა ქვეყანაში? მაგალითად, სოფლიო ბანკის მელა პროექტმა გამოაქვეყნა ანგარიში, ამ კლების შედეგად თავრობის ეფექტიანობებია შემოწმებული. მათ შორის საქართველოს თავრობის ეფექტიანობა შეფასებულია 72.5%-ით და ამ პროცენტით ის არის რეგიონში ლიდერი და ბევრ ევროპულ ქვეყანას, მათ შორის 11 ევროპულ ქვეყანას უსწრებს. ხოლო აიფედის კლების შესაბამისად 2012 წლის მარტში 15% ლაპარაკი იმაზე, რომ სოფლის მეურნეობის სექტორში, ანუ სვართ ხუთეულში, სოფლიო ხუთეულში და ლიდერებში ვართ. ამის გარდა შეიძლება, რა თქმა უნდა, ვილაპარაკოთ სოფლიო სავალუტო ფონდის მომდევნო 5 წლის პროგნოზებს, მაგრამ მე ერთი რამე ვიცი, რომ ჩვენს მოქალაქეებს ეს კლებები, ეს რიცხვები, ეს ციფრები არა ინტერესებს. ეს უნდა მეთქვა ეხლა და ამას არ იტია. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მე რეალობას არ გავექცევი, იმიტომ რომ ადამიანებს, რომლებსაც დაუშვათ, მყავს მეგობრები, რომლებსაც აქვთ კრედიტები, მათ შორის დოლარში და შესაბამისად ტვირთი გაუუარესდათ, ანუ გაეზარდათ და ეს პირდაპირ აისახება მათზე და მათ ეგონ მდგომარეობას. საქმე რაშია, ნახევარ სიმართლით, ადრეც ყოფილვარ ამ სტუდიაშიც და სხვაგანაც, ნახევარ სიმართლებით ჩვენ წარმატებას ვერ მივახცევთ. თუ მხოლოდ იმაზე ვილაპარაკებთ, რაცაც ოპონენტებისგან ველოდები, რომ ეს არის მხოლოდ შიდა ფაქტორები, ხო? ასეთ შემთხვევაში ჩვენ გამოსავალს ვერ ეპოვეთ. რეალობა არის ის, რომ აქ არის გარე ფაქტორების და შიდა ფაქტორების. ბატონი ზურაბი თავის დროზე ამტკიცებდა, რომ ეგზოგენური ფაქტორები არ არსებობს ეკონომიკაში, ყველაფერი თავიდან ბოლომდე შიგნით, მაგრამ ამას ერთად ვიყავით სტუდიაში, როცა თქვენ ამას ამტკიცებით. კი ბატონო, მე ვიძახ, რომ მხოლოდ ეგზოგენური ფაქტორებს თქვენ ამტკიცებთ. მათ შორის იმასაც ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა, სტატისტიკა იმასთან დაკავშირებით, რომ დოლარი მყარდება მთელ მსოფლიოში ძალიან ბევრ ვალუტასთან და ჩვენი სასურველ პროდუქტების გაძვირებას ბოლოდინი გვაქვს, მხოლოდ იმ ბაზრებიდან, ანუ დოლარის ბაზრებიდან, ხოლო ევროსა და სხვა ბაზრებიდან, ჩვენი ძირითადი სავაჭრო პარტნიორების მხრიდან გაძვირების ბოლოდინი არ არის, თუ არ იქნება სპეკულაცია. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც დაიწყო დაუშვათ ერთის მხრივ ეროვნულმა ბანკმა და მეორე მხრივ რაც განაცხადა ეკონომიკურმა ბლოკმა და ჩვენი
რომ მათ უნდა მიმართონ ძალისხმევები და კონკრეტული სამოქმედო გეგმა შემოგთავაზონ დაუყოვნებლივ და გადაუდებლივ, იმასთან დაკავშირებით, რომ ვალუტის შემოდინების ძირითადი წყაროები გაუმჯობესდეს. მაგალითად, ერთი თემა, ერთი მარკეტინგი. ძალიან, ძალიან. პირობითად, მაგალითად, ამოქმედება უახლოეს დღეებში ელექტრონული ვიზის სისტემა, რაც გაამარტივებს და უშუალოდ შედარებით გაალიბერალურებს უფრო იმ პროცესს ტურისტების რატო გინდათ, ხო ხა წარმატება წარმოაჩინოთ, რომ ელექტრონულად მოქცება მოხდება ვიზის გაცემა. როცა უვიზო იყო, შეეძლო ამ ხალხს შემოსვლაც, ინვესტიციების ჩადება, ყველაფრის გაკეთება. თქვენ პრობლემა შეუქმნით. Da, ეხა ამ პრობლემის ცოტა შერბილებაში გინდათ, რომ გასაღოთ, რომ აი ეს არის ჩვენი მიღწევა. ელექტრონულ ვიზაში კარგი არაფერი არ არის. Ну, მართლა გინდათ, რომ ეს ნაბიჯები გადაიდგას, გააუქმეთ, დააბრუნეთ ის უვიზო სისტემა, სადაც იყო. ბატონო პავლე, ერთი სიტყვით რომ მითხარ და გადავდივარ ბატონ ზურა ჯაფარიძესთან. Ანუ ქვეყანაში სიტუაცია არ არის საგანგაშო. პრემიერი ყოფილი ამბობს, რომ ლარი არის ადეკვატური, არის ჯამთელი და ეს არაწევს მძიმე ტვირთად მოსახლეობას. თქვენ ამას ეთანხმებით? ინგა, მე მოკლედ მითხარით, ზურა ჯაფარიძე ისაუბრებს და შემდეგ ისევ დაგიბრუნებ. მე ვიზიარებ პრემიერ-მინისტრის პოზიციას, რომელსაც თქვა, რომ მიმდინარე წელი არ იქნება მსუბუქი წელი. რომ მიმდინარე წელს არსებული პრობლემები, რომელსაც წყაროებად შეიძლება განვიხილოთ შეიძლება დაგარე ფაქტორები, ეს არის გამოწვევები ხელისუფლებისთვის და უნდა გაუმკლავდეთ ამ გამოწვევებს. მადლობთ. ბატონ ზურა. მიესალმებით პირველში მაყურებელს, უპასუხებ უბრალოდ ყველაფერზე, რაც ჩამოთვლილი იყო. თუმცა წინა პრემიერის პროგნოზს დავბრუნდები, რომლის პრობლემისთვისაც მესამე წელი კარგი წელი უნდა ყოფილიყო, ეხლა რაღაცას მოხდა რომ გავარეს. რაღაცებზე მინდა უპასუხო, კრიმინალის სტატისტიკას არჩევა, ჩვენ გვაქვს ათეულობით შემთხვევები, კონკრეტული შემთხვევები კრიმინალისა, კონკრეტული მოქალაქებისგან ინფორმაცია, როდესაც პოლიცია არ აძლევს საშუალებას მათ, რომ დაარეგისტრონ ეს დანაშაული ან არეგისტრებენ როგორც რაღაც სუბუქ დანაშაულს და ეს ხადია კეთება ხოლმე იმის გამო, რომ სტატისტიკა იყოს ისეთი, როგორც ბატონმა გიგლამ წარმოადგინა, ამიტომ ხადია ჩვენ ამ სტატისტიკას სარვენდობით. მთავრობის ეფექტურობას რაც შეეხება, მე არ ვიცი რა ინდექსი ზომად პირველად გავიგე სიმართლე გითხრა მაგ ინდექსის შესახებ. მე უყურებ თვითონ სხვადასხვა პარამეტრებს, ხო? 2013 წელს თავრობამ დაგეგმა, რომ ეკონომიკური ზრდა იქნებოდა 6%, ქონდა 3.2%. შარშან დაგეგმილი იყო, რომ ეკონომიკური ზრდა უნდა ყოფილიყო 5%, დღეს გამოქვეყნდა და იყო 4.7%. 2013 წელს ბიუჯეტი გაიღვა 700 მილიონი ლარით, შარშან გადასახდელი მხოლოდ 100 მილიონი გაიღვა, რაც ნამდვილად ცოტა, მაგრამ რეალურად ფურცელზე შესულა, იმიტომ რომ დეკემბრის ბოლო დღეებში მოხდა უამრავი რაღაც ჩარიცხვები და გადარიცხვები, რაც ხოლმე და ხოლმე ფურცელზე მოხდა, ცხადია, იმის იქით არანაირი პროექტები არ განხორციელებულა. რაც შეეხება იმ, ანუ ბევრი მაჩვენებელი შემიძლია ცხადია ჩამოთვლილო, ძალიან შორსწავალი ხარ, გონია რომ მაყურებელს მოედამენ ციფრები აინტერესებს, მაგრამ დეეჭება რომ ამაზე რაღაც ელემენტარული კონსენსუსი იყოს თუნდაც მოსახლეობის 10%-ში, რომ ეს თავობა არის რაიმე ფორმით ეფექტური, რაიმე საქმის კეთებაში, რომ გაჩერებულია ყველაფერი. აჩვენებს რომ დოლარი მყარდება მთელ სოფლიოში, კი ესეთი ფაქტორი ნამდვილად არ მეარას, არც მაშინ არ მითხოვს, რომ ეგზოგენური ფაქტორები არ არის. დოლარი მყარდება, თუმცა არსებობს ეგეთი დოლარის ინდექსი, რომელიც შეიძლება ნახოთ, დაგუგლოთ და ნახოთ, რომ დოლარის გამყარება მაგათად იანვარში არის დაახლოებით 2.5%, მაშინ შესაძლოა ლარი გაუფასოდა დოლართან მიმართებაში 8%-ზე მეტი. რაც ნიშნავს, რომ კი დოლარის ფაქტორი არის, მაგრამ ლარი უფრო მეტად უფასურდება, ვიდრე დოლარი მყარდება. ანუ სხვა ფაქტორები არის. და ამას აქვს ძალიან კონკრეტული ფაქტორები. ამაზე ხო ეს ხო არ არის რაღაც მაგზამაც უმაღლესი მათემატიკა. ეს არის რამდენი დოლარი შემოდის და შემოსვლაში გვაქვს პრობლემა. ხადე ეს არის რაღაც ეგზოგენური ფაქტორები, მაგრამ მათ შორის თავობა როგორ მუშაობს, იმაზეც არის დამოკიდებული, ხო? რაღაცეული. ხო, ეხა ექსპორტში რომ ვარდნა გაქვს დეკემბერში 20%, ნოემბერში 35%, ეს არის თავობის დამსახურება. ისო შენ შემოგაქვს ძალიან ბევრი რეგულაციები, რომელიც ეკონომიკას აჩერებს, ეს არის თავობის პრობლემა. ის რომ გადასახადებს წელს მათ შორის მაგათ აქციზ გადასახადებს, ეს არის თავობის პრობლემა. ყველაფერი, რასაც თავობა ნაბიჯებს გავს, ისე როგორც საპარლამენტო უმრავლესობა რა კანონებს გავს, ეს ყველაფერი აფერხებს ეკონომიკას და აჩერებს. ისო ეკონომიკა ჩერდება, ეხლა რომ შენელება არის მაგალითად მეოთხე კვარტალში შაშანდელი ბოლო მონაცემები რაც არის, არის 1.6%-იანი და რაც საქართველოს არის არაფერი. ფაქტურას და არ აგვა, ხო? ის რომ ეკონომიკური ზრდა არ არის, ეს ნიშნავს, რომ ლარზე მოთხოვნა შეიძლება ცხადე ლარი გაუფასოდება საწაულს. ხო, ის რომ ლარის მასა გაიზარდა, მაგალითად მე რაც ნახე ბოლოს მარტო დეკემბერში არის და დაახლოებით 300 მილიონით M2 ფართო ფულსაცაც ეძახიან. ეს არის თავობამ გამოყარა ეს ფული. მე ხوار გამომიყრია, ვისი ბრალია, თავობის ბრალია. რაშუაშია დოლარი რომ მყარდება. კი, დოლარი მყარდება, გასაგებია, ხო? ანუ ბევრი რამე ადასტურებს იმას, რომ კონკრეტულად თავობას მიუძღვის ბრალი მასში, რომ ლარი უფასურდება. ფასები გაიზრდება მხოლოდ დოლარის ქვეყნებიდან, რომ კი, ხადია, ეს არის დოლარის ქვეყნებიდან რაც შემოდის, იქ გაიზრდება, რა იქიდან შემოდის მაგათაც. სულსათი იქიდან შემოდის მაგათაც მედიკამენტები და თუ ნახავთ ბოლო თვეების განმავლობაში, სად იზრდება ფასების ზრდა, რომელ კატეგორიებში არის, ნახავთ, რომ
მეორეც სურსათზე და მედიკამენტებზე არის. ძირითადად და არის მაღაზე. არ არის რაღაც 25%-ი არის და მაგრამ ხო, წლიურის და არის შეიძლება იყოს და 6%-დან არის 9%-ად, მაგრამ ზდა არის. ამას მოსახლეობა გზნობს, ხო? ელექტრონული ვიზის სისტემაზე უკვე ვისაუბრ ამაზე აღარ გავმეხო პროდუქტს. რაღაც პრობლემა ის არის, რომ ის რომ ვიზიტორების რაოდენობის კლება გვაქვს და ის რომ ტურისტები უფრო ნაკლებ უსხარჯავენ ამ ქვეყანაში, ვიდრე მანამდე ხარჯავენ, არის ამთავრობის დამსახურება შემოიღო რაღაცა ვიზები. ხო, ბატონო, ევროკავშირის არაეფექტური კი არა, დამანგრეველია ანგრევს ქვეყანას კაცო. ის რაც ნიშნავს დამანგრეველი. ის რომ ქვეყანაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტს უწევს გამოსვლა და თქმა იმისი, რომ ქვეყანა ფაქტიკურად იმყოფება კრიზისულ მდგომარეობაში და ეროვნული ბანკი უნდა ჩაერიოს აქტიურად მონეტარული პოლიტიკის გატარების თვალსაზრისით და რაღაც ზომები უნდა მიიღოს, ეს არის ძალიან ცუდი გზავნილი. ეს არის კატასტროფა, აქამდე რომ მიიყოს ეროვნული ბანკი. ეს ნიშნავს ზავნილი. აი მარტივად რომ აგესნათ, ეს ნიშნავს, რომ ჩარევა რას ნიშნავს ეროვნული ბანკის, ხო? სავარაუდოდ ან დოლარი უნდა გამოუშვას, ანუ სავალუტო რეზერვები შემცირდება, გაგვივარესდება ეს პარამეტრი, ან ლარის მასა უნდა მოიღოს, რომელიც შეიძლება გააკეთოს. სხვადასხვა გზებით, მაგალითად შეიძლება დარეზერვების პროცენტი აწევდეს და უფრო მეტი ფული დაატოვებინოს კომერციულ ბანკებს, რაც ნიშნავს ბანკას მოუწევს თვითონ პროცენტების აწევა და სესხები გაძვირდება, რაც დაატყოს ასევე მოსახლეობას, ან რაღაც ნებისმიერი სხვა გზა, მაგალითად ფულის მასა ამოიღოს მიმოქცევიდან, რაც ასევე ეკონომიკას შეანებს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ეკონომიკას შეანებს. რაც არ უნდა გააკეთოს ახლა ეროვნულ ბანკმა და სწორი მიმართულებით მიდის სხვა გზა სამწუხაროდ არ დაუტოვა ამთავრობამ, რაც თქვა ის უნდა გააკეთოს, მაგრამ ეს აუცილებლად გამოიწვევს ეკონომიკური ზის კიდევ უფრო შენელებას. ეს თქვა კიდევაც მარო სამწუხაროდ უნდა გადაიხედოს წევანდელი გეგმა, რაც არის 5%-ი და რაც სამწუხაროდ ვერ შესრულდება, ჩვენ ამაზე ვიზახთით, რომ ვერ შესრულდება და ჯერ კიდევ ნოემბერში, როდესაც პირველი ვერსია შემოვიდა 2015 წლის ბიუჯეტის. მადლობთ, მე ქალბატონ მანას მინდა დაუსვა ერთი ესეთი შეკითხვა. აი, როდესაც აქ არის საუბარი, ცხადია, ოპონენტები ყოველთვის ისაუბრებენ იმაზე, რაც არის ხელისუფლების სუსტი წერტილი, მაგრამ თქვენ როცა უსმენდით იგივე თქვენი ლიდერის განცხადებას, დაუშვათ ლართან მიმართებაში, დაუშვათ იმასთან მიმართებაში, რომ არაფერი არ არის საგანგაშო, რომ ეს არის ხელოვნურად შექმნილი მითი და ასე შემდეგ. როგორ იყო თქვენი რეაქცია, ქალბატონო მანა? ამბობს თქვენი ერთ-ერთი ოპონენტი, რომ ეს ხელისუფლება არის დამანგრეველი ხელისუფლება. რა გაქვთ ამის პასუხად? ამას იძახის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უკვე მე-3 წელია, ამას იძახიან და მე ძალიან მომწონს ხათა შორის ბატონ ვიძინას ეს შეფასება, რომ როცა თავად იყვნენ კარგად და როცა თვითონ პოლიტიკური ხელისუფლების სათავეში ყოფნის დროს გრძნობდნენ თავს კარგად, მაშინ ქვეყანაც იყო თითქოს კარგად და მოსახლეობასაც უკიჟინებდნენ, რომ თქვენ ხართ კარგად. მაგრამ როცა თავად შეექმნათ პრობლემები და შეექმნათ რეალურად და კომფორტულად ნამდვილად ვერ გრძნობენ თავს, ყოველ შემთხვევაში ისე როგორც ისინი იყვნენ 2-3 წლის წინ, ბუნებრივია გონიათ, რომ ქვეყანა ინგრევა, ქვეყანა იქცევა, აპოკალიპტურ სურათებს ხატავენ, ეს ასეა. და სწორედ ამაშია საქმე, რომ არ შეიძლება მოსახლეობას შეუქმნა მუდმივად დაუცველობის განცდა, მუდმივად შიში შეუქმნა იმისა, რომ ქვეყანა ინგრევა, ერთი წუთი თუ შეიძლება. აქ სხვადასხვა ძალიან კარგად ჩამოაყალიბა ბატონმა გიგლამ, უბრალოდ მე სულ ვამბობ ხოლმე, რომ ალბათ ერთი გადაცემა მარტო დაჭირდება იმას, რომ ეკონომიკაში რა გაკეთდა და იმაზე ვისაუბროთ. სამწუხაროდ არასოდეს არ არის იმის დრო, რომ ყველაფერზე ვისაუბროთ. ციფრები საუბრობენ იმას. ეს ლარის კურსი რო არის, რო ხო შევთანხმდით ლა ხალხო? რა, როდესაც შვედური კრონა ხო ქვეყანაზე ვისაუბრობ რა და ასადე მაყურებელსაც ადე პალიკო რომ მოგვისმინოს და დასწრები გამოიტანოს ხო და ამიტომ არც არ ვისაუბროს რა ელემენტარულად შვედური კრონა, შვედური კრონა, ნორვეგიული ვალუტა, არა სხვა ქვეყანაზე სოფლიო გასაგებია, სოფლიოში არის ტენდენცია, არა არავის დოლარი გამყარდა იანვარში, უნდა ხოცოთ და ლარი გაუკაცოს და ვაკონცი მაშინ ერთი პროცენტი არის ხაობა. მაშინ ერთი რამსთვის, რომ სექტემბრიდან დღემდე საწვავის ფასი დაახლოებით 55 თეთრით არის შემცირებული. მე საუბრობ როგორ არის შემცირებული? 55 დოლარი ბარელზე არის ჩამოსული 100 დოლარიდან. უკაცრავად, მე ვსაუბრობ იმაზე, რამაც შიდა ბაზარზე პროდუქტის ფასი ზრდა არ უნდა გამოიწვიოს, იმიტომ რომ როდესაც შიდა ბაზარზე ხარობამ გააიაფა საერთაშორისო ბაზარზე მესამედან დაიწყეს. საერთაშორისო ბაზარზე ფასები, რა თქმა უნდა, მოქმედებს და საერთაშორისო სივრცეში მიმდინარე მოვლენები, მათ შორის უკრაინის კრიზისი, მათ შორის რუსეთში არსებული საშინელი ინფლაცია, რომელიც 90%-ს აღწევს. 300 მილიონი წინგაზარდა ფულის მასა უკრაინის ხელისუფლებამ და რუსეთის ხელისუფლებამ. საქართველოს გავლენას, როდესაც რუსეთი შედის 4-ეულში, მაგას არავინ არ უარყოფს. ქვეყნებში, როცა ჩვენი ექსპორტი რუსეთში არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, მაღალი პროცენტი. ეს ექსპორტი ამ რუსეთს მე მივა, ვისე მეუნები გეგმება, ჩემი პოლიტიკა იყო 2 წელი რუსეთში
ეს რო გავლენას რეგიონში მოახდენდა ის რომ უკრაინა არის ჩვენი მთავარი ერთ-ერთი ქვეყანა ექსპორტიორი და ჩვენი პროდუქცია იქ გადის და ქვეყანაში ომია საომარი მოქმედება ვინ უარყოფს და ეს სიტუაცია ზოგადად ამძიმებს არა მხოლოდ რეგიონში ევროპაში სოფლიოში და არ შეიძლება ამის იგნორირება მაგრამ ვიძინამ რომ ის რა ხდება ზოგადად იმის ფონზე საქართველოში არსებული ვითარება აბსოლუტურად ლოგიკურია აბსოლუტურად მომდინარეა იმ ფაქტორებიდან რაც არის რა ლოგიკურია როცა რომ ლარი არ აწევა მოსახლეობას პირთან ლარის დაუფასებას აბსოლუტურად ჯანსაღადო ძალიან ადეკვატურია იმიტომ რომ მეც ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და მეც მიწევს აბსოლუტურად გააზრება იმ ყველაფრისა რაც ხდება როცა დოლარს ვიძენ საჭიროების შემთხვევაში როცა წამალს ვიძენ საჭიროების შემთხვევაში მე სრულიად გაგებით ვეკიდები იმ ადამიანების კრიტიკას რომელიც ამის გამო გვაკრიტიკებენ და წუხან მაგრამ მეორეა რომ თავრობაც ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკური ბლოკი, მთლიანად მთავრობა, ეროვნული ბანკი ერთობლივად მუშაობს იმ მიმართულებით, რომ ეს პრობლემები დაიძინოს. არ მივიდეთ ქვეყანა იმ მდგომარეობამდე, რომელიც თქვენ ძალიან გიხარიათ, რომელსაც თქვენ ელოდებით და დამერწმუნდეთ და სტაბილურ და პანიკას უშიშებს. დეკემბრის დასაწყისში ეროვნულ ბანკმა და მთავრობამ შეთანხმდა, რომ დეკემბერში არ იქნებოდა დეფიციტური ხარჯი, რომ ლარზე ზეწოლა არ ყოფილიყო. დეკემბერში გეუბნებით 300 მილიონი გაიზარდა ფართოპულის მასა. არ დაუჯერ მთავრობამ შეთანხმება დაარღვია და გამოყარა ფული. რა არა და შემიძლია მოგიზდება მაგერ. ეროვნულ ბანკში იყო დაგეგმილი. არანაირი დეფიციტური ხარჯი. დეკემბერში იყო დეფიციტური ხარჯი. 100 მილიონით მეტი დაიხარჯა ვიდრე შემოსავალი იყო. რა სტაპარა. არ ამბობ. პავლე კუბლაშვილის მინდა ეს სიტყვა თქვენ გიხარიათ არის ხელისუფლების პოზიცია რა თქმა უნდა ბატონ იმიტომ რომ აი ამ ფონზე ისინი სარგებელს ეძებენ მე ხარი ორი წელი პარლამენტში ეძებს მეორე გეუბნება უნდა გააკეთოს ორი წელი ეს ისო 9 წელი ორი წელი მელაპარაკებით რომ აი ამ მორწმული ქვითრების რაოდენობა გაიზარდა და 1000 სისტულეს ის მაინდა ვითმენდი და მაინც კიდე ჩერებს გაზა არაფერი არ დამეჯერება ეხლა მე მიხარია ბიზნესის თავისუფლებაზე და ინვესტიციებზე როცა საუბრობთ, აი მაგათ მოსასწორებლად გადაგეთქვით, სადაც თქვა, როდესაც საუბრობთ ბიზნესზე, ინვესტიციების მოზიდვაზე. ძალიან კარგად იცით, რომ ბიზნესის კეთების თვალსაზრისით ევროპის მასშტაბით იცით, რომ საქართველო ნამდვილად არის თვალსაზრისით მე-11 თუ მე-12 ადგილზეა. ერთი ნაბიჯი მე-12 ხომ დადგით ბიზნესის დამსახურება იცით. თქვენი დამსახურება იცით. ერთი ნაბიჯი საერთოდ საჩივარია პროკურატურაში. ბიზნესის გამარჯვებით ბიზნესის ჩამორთვა. საკუთრების განმავლობაში აი ამაზე რა საჩივრები ეს არის კარგი. პავლე კუბლაშვილს ვაძლევ სიტყვას გისმენთ და გიგო აგულაშვილი. დიდი მადლობა. მე იმედი მაქვს რომ მომეცემა საშუალება რომ დავასრულო. პირველ რიგში ალბათ საზოგადოებამ ყველაფერი გაიგო იმით რომ ქალბატონ მანანას მოწონს ბიძინა ივანიშვილის შეფასებები, ამით ყველაფერი ანატყვა. იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილმა თქვა რომ ლარი რო 1 დოლარი რო გახდა 2 ლარზე მეტი, აი სატვირთად არაწובה არავის. ჩვენ თუმე ეს ვიღაცა ეთქვა ზუსტად სიტყვასიტყვით თქვა ეს და ეს გაიგონა ყველა საქართველოსი და ჩვენ როდესაც ერთად ვიხარ და როდესაც ამას ფილობთ რომ რაღაცნაირად ჩალებში უთხრი გააპრავოთ ეს არის თქვენი შეცდომა. არ შეიძლება ესეთ შეცდომაზე, ესეთ ტყუილზე კიდე მერე თქვენ დაუმატოთ, რომ ხო ეს უმე მოგონილია ნაციონალების. არა, ჩვეულებრივ ადამიანებს არწובה ეს თვითონ. როდესაც ბიზნა ივანიშვილი მოდიოდა ხელისუფლებაში და არჩევნებზე მოდიოდა, მე მახსოვს მისი ჩამოსვლა ტყიბულში, სადაც მან თქვა, რომ იცით რა, მეშახტე შრომა უნდა იყოს უფრო დაფასებული და 1400 ლარი, 1200 ლარი. აი მაგას ველაპარაკებ. მაგას მოგეყვები. კითხეთ იმ ჩვენ მივეცით იმ მეშახტებს რეგრესის პენსია. თქვენ არ მიგიციათ. ჩვენ მივეცით 1700 ადამიანზე მეტი და ამ ადამიანებს კონდათ აი არ მაქნევინებს ეს, იმიტომ არ უნდა რეგრესის პენსიები. თქვენ არ მიგიციათ. ამ გასაუბრებში მოდით ახლა მეშახტეებზე გეტყვით. საგოგომანდა. როცა არის მეშახტებზე სირცხვილი. როცა არიცით მოისმინეთ. 1700 ადამიანი მუშაობდა ტყიბულში. დღეს მათი
რიცხვი თითქმის განახევრებულია. მათი ხელფასი თითქმის განახევრებულია. როდესაც მოდიოდნენ და ატყუებდნენ, რომ ჩვენ კრედიტებს დაგიფარავთ, ხელფასებს გაგიორმაგებთ, მოხდა საპირისპირო. ეს ადამიანები ლუკმაპურის ლუკმაპურის დაგიფარავთ. ბაცადოთ, ქალბატონო მაინა, თუ შეიძლება დავაწყოთ თქვენ ამით. ჩვენ არ ნერვიულობთ, თქვენ ნერვიულობთ. ბოშკოში მაშინ არავის არ უთქვამს ქალბატონო მაინა, რომ ფილმებს გადაიღებს და ნაციონალურ მოძრაობას და დოკუმენტებს. არა, არ გვაშინებს ქალბატონო. უბრალოდ საქმე აკეთებს, საქმე ეგ არის უტიფრად ზიხართ ეხა აქ და მეუბნებით რომ მეუბნებით რომ აი ეს არასამთავრობო ორგანიზაცია რა ფილმს გადაიღებს ეს ხელისუფლების პრიტი არის არასამთავრობო ორგანიზაცია ჩვენი უფროსი რო არის და მაგის გასაკვირად რომ ზიხა რა ეგ არის პრობლემა ქალბატონო ის აიღებდა ფულებს ბიუჯეტიდან ის სპიკერი ბატონო პალიკო ბატონო პალიკო ჩემი სიტყვა იყო და მე მაგაშუქი ხო ზავშვიდე ბატონო გედინება არა იმიტომ რომ არა იმიტომ რომ ქალბატონო მანანა წესა აქ ფილმების რეჟისორები თქვენ ხართ ბატონო პალიკო არა არა თქვენ სააკაშვილი ნიკა გვარამია რა ვიცი კიდე ვინ ყავდა თქვენ გავდით ფილმებს ნოემბრიდან ნოემბრამდე იანვრიდან დეკემბრამდე ეკონომიკაზე არაფერი არ აქვს სათქველი რა არის ხო ხარ ამ შემთხვევაში არაფერი არ აქვს სათქველი იმაზე ეს იგი აღარ არის ქვეყანაში და მკვლელობებია და ამის მოდიოდ მე მკვლელობები თქვენ დროს არის მეტი არ უნდა გამაკვლევი მე მომყალი ისინა ივანიშვილი დროს შეხვდები უნდა უთხრათ უნდა უთხრათ ეს ამბავი რომ აი ხო რა ლაპარაკობთ შეკვეთილი მკვლელობები და თქვენ დროს არაფერი დავაგებო ქალბატონო მანა ეხა მშვიდად თუმცა რომ კი ბატონო ამიტომ თქვენი პრობლემაა რაღაც ხდება აშკარად იმ ფილმებში არა მე კიდე ახლობებით ვეჭობ როგორი იქნება მაგრამ ეს ქალბატონი მანა ისე იღიმება რომ აშკარად აქვს ინფორმაცია რაღაც დაგეგმილი შესახებ ფილმები როგორ ჩანს იქნება ძალიან ძალიან თქვენი პრობლემაა ეს არის ფილმებზე გადაგაქვს რა ფილმები ფილმებზე უცხოა საუბარი მე არ გადაგაქვს ფილმებზე ბიძინა ივანიშვილი აკეთებს ხო და მაგას გეუბნები ეხლა მე არ გადაგაქვს და როდესაც ბიძინა ივანიშვილი ამბობს რომ ის ფილმებს აკეთებს როგორ არ უნდა თქვა ხო კარგია ლარის კურსზე რომ ამბობ ბიძინა ივანიშვილი აი ეს გავლენას არ ახდენსო ეს არ უნდა თქვა ეს ინგა გრიგოლია ამაზე მანანა კობაკიძე უნდა თქვა ამაზე მანანა კობაკიძე უნდა თქვა ბატონო პავლე არ მივიღე კარგი არ მივიღე მე ჩემი ბლოკის შესავალი დავიწყე სწორედ იმით რომ ბიძინა ივანიშვილმა თქვა რომ ლარი არის ჯამთელი ლარი არის ადეკვატური ასე რომ არ ხართ ეხა მართალი როდესაც ჩემსკენ ისვრით რაღაც კენჭს არა გადაწყვეტინებთ არა მოგცემთ ეხა სიტყვას და განაგზობთ მაგრამ მე ამით დავიწყე. მე ამით დავიწყე გისმენთ? ამიტომ ლარი არის ადეკვატური იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება ეკონომიკაში. თქვენ დაანგრიეთ ეკონომიკა, ამიტომ წავიდა ლარი ზემოთ. თქვენი წინა წლის განმავლობაში ინვესტიციები იყო ყველაზე ცოტა 2005 წლის შემდეგ, ამიტომ არის ლარი დღეს დოლარი ორლარზე მეტი. თქვენი ინიციატივები, რაც უკავშირდებოდა ვიზებს, რაც უკავშირდებოდა უცხოელების საკითხებს, აი ის შაუბნელი დევიზები, რომელთაც მოდიოდით, რომ ჩინელები ჩამოყავთ, ჩინელები ჩამოყავთ და არ იქა რაღაცა ხდება და ჩინელები თბილისის ზღვაზე დაში დღეს ერთმანეთს ასწრებენ მინისტრები, რომ მივიდნენ ის და აბამშენებლობა როგორ არის და აბა ხო კარგად აშენებენ ეს ჩინელები. ამაზე უნდა ეფიქრათ მაშინ. ეს არის ის შაუბნელი იდეოლოგია, რომლის გამოც გაჩერდა უცხოური ინვესტიციები და ამას შედეგებს ვიმკით ეხლა. ამას იმკიან ტყიბულშიც, ქალბატონ მანანას რო თულმე ზაან აღელებს. ერთ ხელ არ ჩასულა არავით. პრემიერ-მინისტრი, ენერგეტიკის მინისტრი, ვინმე მაინ ჩავიდეს? მინისტრი ჩავიდეს ერთი და გააკეთოს რამე. კი, იყო ჩასული კახკალაძე და თქვა რომ 17 შენობა, 17 კორპუსი უკვე აქვს გაზი. არც ერთს არა. არც ერთს. რა სადაც შევიყვანეთ ჩვენ 2012 წლის ოქტომბერში, რამოდენიმე ოჯახს, მხოლოდ იმ ოჯახებს. ეს არის პრობლემა. როდესაც ამაზე თვალისგაცორება არ უნდა ქალბატონ მანანას, როდესაც ამბობს, რომ მე ვეთახმები ბიძინა ივანიშვილის შეფასებას, აი აქ დაიღუპება ყველაფერი. და მე როცა ეტყვი, რომ რაზე ვსაუბრობ, და ის კაცო სამოქალაქო სექტორში რო არ არის, ეგ არის პრობლემა. რეალური მართველი რო ბიძინა ივანიშვილია და მისი ტექსტები თუ გასაუბრები, ეს არის პრობლემა. ბიძინა ივანიშვილი გაშინებს თქვენ მეტი არაფერი. ეგ გალაპარაკი. შეხედული გამიტოხართ ესე აწეწილები და არეული. ჩემთვის არ შეცვლა ბევრი რამ და დღესაც მაგ დღესაც ვარ პარლამენტში. მაგრამ პალიკოზე მაგრაცილიაა. არა, ნერვებაწეწილებს. გიფასებთ, გიფასებთ იუმორს, ბატონო გიგლა. არაუშავს, ხდება ხოლმე. რა შეიძლება იმას ვის რა მოწონს და ვისთვის რა შეიცვალა. ჩემთვის შეიძლება ბევრი რამ არ შეცვლილა, განსხვავებით იმისგან, რაც შეიცვალა ჩვეულებრივი ტრიბულელებისთვის. იმიტომ რომ მათ ხელფასიც დააკარგა, გაუნახევრდა, ბევრმა სამუშაო დაკარგა. მილიონ ნახევარი, რომელიც ყოველ თვე იხარჯებოდა ტრიბულში, აღარ იხარჯება და ეს არის ქალაქისთვის დამღუპება. ეს არის ერთი ქალაქის მაგალითი, მაგრამ იგივე ხდება ყველგან. იგივე ხდება
ხარება ყველგან და ეგ არის პრობლემა, რომელზეც ეხლა ყველანი თვალს დაუხუჭავთ და ვიცით, რომ ეხლა ამ მერე არაფერი. ბიზნესის შეფასებები გასარგებლად პროგრამით იქნება ეგრე. რამდენმა დაკარგა სამუშაო, რამდენმა დაკარგა სამუშაო. რამდენი სიცოცხლე გადარჩა. იქნება ესეთ გიგლა აგულაშვის ვაძლევს სიტყვას, თუმცა ჩვენ შევფასდით, რომ მე არ გადამაქვს ხო თემები სხვა რამეზე, ბატონო პავლე. Ქვეყნის ეკონომიკაში შემონადენებთან დაკავშირებით, საად რომელ ქვეყანაში რა არის ძირითადი რესურსები და ეს არის ის კომპონენტი, სხვათაშორის თქვენ რომ ამაყობდით მეორადი ავტომანქანების და სხვათაშორის ფული შემოქონდა ამას არ მალავ, მაგრამ რომლის წილი შემცირდა მიმდინარე გასულ წელს უფრო სწორედ 16%-ით. ანუ ექსპორტი გაიზარდა, მაგრამ რეექსპორტი შემცირდა, შესაბამისად სავალუტო შემონადები და ეს დამოკიდებული იყო ასევე გარე ფაქტორზე, იმის გამო რომ აზერბაიჯანმა შეცვალა რეგულაციები და 2004 წლის თუ არ ვხდები, ზევით მანქანებზე შეყვანა დართო თავის ქვეყანაში თავის მოქალაქებს. ეს ერთი ფაქტორი. აი ეს არის კვლევითი, ერთ-ერთი კვლევითი ცენტრის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაცია ვიზიტორების დინამიკაზე, ვინ შემოვიდა, რამდენი შემოვიდა, ზრდა როგორია, რა კატეგორიის, რომელი ქვეყნებიდან შემოვიდნენ. ეხლა არ არის დრო ამის და გაზრდილია და შემცირებული არ არის. ეს არის ინფლაციის მაჩვენებელი სტატისტიკა. ერთი წამით. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ, გეოსტატის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაცია ფასებთან დაკავშირებით, რა დინამიკა იყო და რამდენი პროცენტიანი არის ეს დინამიკა. ყოველ შემთხვევაში ის რა არის, რა არის? არ გინახა? რა პროცენტი იყო და რა? ხო, ხერას მოყავთ არგუმენტად ეგ ვერ გავიგეთ. მე მივალი, უკვე ჩვენ ლაპარაკობთ, როცა ხატავთ და ფაქტიურად ქნით პანიკურ განწყობებს. რაც თქვენი რიტორიკა ქნის ამას, ხო? იმიტომ რომ თქვენ საერთაშორისო სავალუტო ფონდის კვლევას ფაქტიურად უარყოფთ, რომელიც ამბობს, რომ 2013 წლისთან შედარებით 50%-ით გაიზრდება მიმდინარე ტენდენციების მიხედვით 2019 წელს ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტი და $58 მილიარდს მიაღწევს. ამის შემდეგ საავტო ფონდი რას იზახდა 2013 წელს? ერთი წამი. ეხა გავაკეთე. 15-ში რამდენი უნდა ყოფილიყო ქვეყნის ეკონომიკა რას იზახდა? ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა რეგიონში ლიდერია და რას დაგეგებილი გვაქვს? წინასწარი მონაცემები. დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გამოსვლა იმედია მოისმინეთ, ხო? როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რაღაც დაგეგმის დაზე, ხა დავიწყოთ ეკონომიკური ზრდის 5% არის პროგნოზის გადახედვა შემცირების მიმართ. არა, მე უბრალოდ ვამბობ, არა, მე იანვარში ზოგადად დამახასიათებელი არა, იანვარში დამახასიათებელი შემოსავლების ოპერატიული მონაცემები არის. შემცირება შემოსავლების დაიზერ კურსი გაიყვანეთ 5-ამდე და კიდევ უფრო მეტი შემოდგება მაგისტრად. ხო, არა, არის ციფროს მანდ მოვდივარ. გასაგებია, რომ თქვენი ოპონენტები არიან და გიმარჯვებენ საკუთარ არგუმენტებს. ქრენი სათქმელი უკვე. მანდ მოვდივარ, სხვათაშორის მიუნდა ასევე მეჩვენებინა სტატისტიკა გადმორიცხვებთან დაკავშირებით, ესეც გარე ფაქტორია, იმიტომ რომ რუსეთ და უკრაინაში მიმდინარე ფაქტორების გამო რა რეალობა. მომისმინე, არ ვამბობ მაგას, ალიკო არ მიტყვავს, ეს ყველაფერი არის ჯამი და ის არ შეიძლება ნახევარი სიმარში ვთლებარო, მაგრამ რას ვაკეთებ ჩვენ? მაგალითად, როდესაც თქვენ იმ 36-ში სხვათაშორის ვიფიქრე რომ რებრენდინგი დააპირეთ, ან 5-იანი უნდა ყოფილიყო, ან 55-იანი და 36 პუნქტი, ალბათ რაღაც ახალია, მაგრამ კარგი, იქ გიწერიათ სხვათაშორის ბაზრების მოძიება, სტაციაცია რაღაც. მოდი ახლა 59 უნდა ყოფილიყო. იცით თქვენ თუ არა რომ აი რა ხალხს გეტყვით ახლა? ხალხს უთხარით, ხალხო, საგანგაშო არის თუ არა? ინერვიუ თუ არა? ერთი ფაქტორი. რუსეთში ჩვენ ვაჭრობასთან დაკავშირებით მუდმივად კრიტიკოთ არიან განწყობილი და ამისთვის ყოველთვის გვაგრეტიკებენ, ხო? და ამის გამო ხანდახან რუსეთულმე სახელსაც კი გვაწმიან ხოლმე. სხვათაშორის მე მინდა გადმოგვცეთ 28 იანვარს თინახიდაშილის გამოსვლა სტრასბურგში, სესიაზე გამოვიდა. მოისმინეთ ეს და იცით რა არის, როცა რუსეთულმეობაზე ლაპარაკს დაიწყებ, გაიხსენეთ ხოლმე რა და თუ გინათ მე თინას თხოვ და ავტოგრაფიან გადმოგცეთ. მაგრამ მეორე საკითხი Facebook-ზე მიდის შემდეგ. იცი თუ არა ზურა, რომ ჩვენ რო ღვინო მაგალითად რუსეთში არ გაგვეყიდა იმ 181 მილიონი დოლარიდან, რომელიც საქართველოსში შემოვიდა ღვინის რეალიზაციით და რომ რა არჩევნებში ხოლმე არ გაგეყიდა?
არა რომ გერმანიაში გაიხსნა 2-3 დღის წინ ღვინის მაღაზია ვაშინგტონში გაიხსნა. იცი თუ არა რომ ლიდრში იყიდება ქართული კივი, ქართული ბრენდი. იცი თუ არა ამის აობაზე ზურაბი. იცი თუ არა რომ დასავლეთ საქართველოში ცხოვრები მესაფურეებისთვის მივაწიეთ იმას რომ ქართული მწვანილი გაიყიდება და გავა რუსეთში რომლის შესაძლებლობა არ იყო და ეს პროდუქტი რომელსაც ისინი ფენდა ეს ფული რომ ოჯახებში შედის იცი თუ არა ამის თაობა. კი როგორ არის? თუ იცი თავის მაშინ საქმე მე არ ვამბობ რომ საკმარისია მაგრამ როდესაც თქვენ ამბობთ რომ ქვეყანას ვანგრევთ მე ქვეყანაში ვაშინებთ მაყურებელს ვაშენებთ კი როგორ არის? ვინ არის შუაში? ეთობა თქვენ დაანგრევთ პასტორებს თუ გიდასკან უპასუხოთ თუ შეიძლება ხო დაანგრევთ კანონებთან რომელიც მიიღეთ უცხოელებთან დაკავშირებით იმ ვიზების გაუქმებასთან იმ გადასახადების არ დაწევასთანაც არ გააკეთეთ რა დემაგოგია ეს ფაქტი დემაგოგია დემაგოგია როგორ იქნება რა ფაქტია უპასუხოთ ბარკას რა თქვენ მიიღეთ უცხოელებს ვიზების გაუქმების საკითხი ვინაზე ეს და პასუხი არ გაცა. აქციებს აწყობდნენ, ითხოვდნენ ვინმე მოვიდეს პასუხი გააცესო და მათ შორის მაჟორიტარი ბატონი ზვიაძიძიგური ერთხელაც არ მისვლა და არ დალაპარაკებდა. ათასობით ადამიანი დარჩა ამის გამო უშევარ. პასუხიც კი არ გაუცეს ცესხები აქვს ამ ადამიანებს ზურგზე და პასუხიც კი არ გაცა არავის. თუმცა ერთხელ დალაპარაკება მაინც მე არ ვიძახო 100%-იანი გამოვიდოდა, მაგრამ ვინმე ერთხელ მაინც დაელაპარაკა აზერბაიჯანს იმას რომ იქნებ გადავალოთ ერთ წელთან ორი წელი, რომ ადამიანი ცესხები გაიწვიოს და შემდეგ აღარ ჩამოიყონო მანქანები. არანაირი ზეწოლა არ არის, დალაპარაკების ზეწოლა არ არის. ერთი რუსეთზე ახსნეს. ერთი რუსეთზე ახსნეს აბაშიძის ზეწოლა არ არის. მოლაპარაკების თემა კაცო შემოეთყვი რომ მე მყავს ამდენი 1000 ადამიანი რომელთაც უბრალოდ ჩამოყვანილი ყავს მანქანა სესხია გაიწოვეს ასეზე ერთი წელი გადამივიდა და შემა წამოვიდეს არაფრის არ ეს გაკეთებულა ადრე საგარეო სავალუტო ფონდის პროგნოზზე რაც ისა სავალუტო ფონდის პროგნოზი მაგათ 2013 წელს იყო რომ 2013 წელს ეკონომიკა გაიზრდებოდა 6% 2014 წელს გაიზრდებოდა 6% იმიტომ რომ ეგონათ რომ ისე გაგზერებოდა ეკონომიკა როგორც წინა ხელისუფლების დროს იყო და 2015 წელს საქართველოს ეკონომიკას უნდა მიიღწია 36 მილიარდისთვის თქვენ ესე გიწერიათ ციფრებში და ეხლა ვეღარ მიიღწევთ 31 მილიარდ 800 მილიონსაც კი რომელიც ახლა გიწერეთ გოლოში არის 4 მილიარდ ლარზე მეტი გარანტირებულად დააკარგინეთ უკვე ქვეყანას ეკონომიკაში გულისხმობ. რა შეიძლება არა უნდა გავცე ყველაზე საგარეო სუდ ფაქტორებზე რომ ლაპარაკობ. უკაცრავად ნაციონალური მოძრაობის ეს იყო ხელისუფლებაში 2004 წელს აჭარაში იყო პრობლემა. აჭარაში სერიოზული პრობლემა იყო. იცით ალბათ აპოლიმი იყო არაოხსნი ხო? 2006 წელს თავარი სავაჭრო პარტნიორი იყო, თავარი ენერგომომარაგებელი საქართველოში რუსეთი ააფეთქა თავარი ენერგომაგისტრალი ელექტროენერგიას გულისხმობ და ორი გასადენი და დაქტოვა საერთოდ ენერგეტიკის გარეშე. შემდეგ გამოიცხადა სავაჭრო ემბარგო ანუ გამოგვიცხადა სატრანსპორტო ემბარგო. შემდეგ გამოგვიცხადა საფოსტო ემბარგო. ამის შემდეგ 2008 წელს ჰქონდა ომი. ამის შემდეგ გარდა ამისა ყოველ წელს ქუჩაში თელ თქვენ და თქვენ პირად შეება, მაგრამ თელ ოპოზიცია ყოველ წელს გაზაფხულზე გაზაფხულზე შემოდგომაზე ქუჩაში კაროები და ერთი ამით იყო გამოსულა. მიუხედავად აი ამ ყველაფრისა რაც ჩამოთვლა ომის გათვალის წინ საშუალოს და უკაცრავად ერთი თვით რა პასუხი საშუალოს და იყო 7% საშუალოს და იყო 7% ომი გაქვთ ეხა თუ რა რომელი ეს ფაქტორები გაქვთ? თუნდაც უკრაინაში ყოფილი ომი და რუსეთში რუბლი გაიქცა. უკრაინის პრობლემები არ მოგაზე? კი, მოკლედ მაგრამ რა გიხსენთ რომ ამდენი პრობლემების მიუხედავად აბროჩენტი კონდას და და 3%-ამდე ჩამოხვედრის ეგარი პრობლემა. კი, როგორ არ მოქმედა? იმოქმედა ხო? მე ჩამოგიტოვე ჩვენ დროს რეები იყო და მაინც მაგალის დაგქონდა თქო. ამაზე არის საუბარი. მოკაცავთ, არა, ღვინის პროცესს უნდა უბაცხო. ღვინის პროცესში 2003 წელს ხარები. 2003 წელს. კი, 2003 წელს ღვინის და ზოგადად ალკოჰოლური სასმელი და მინერალური ექსპორტი ბაზი არა ისავ შეხეთ ბაზი არა მუხები ავ შეხეთ მუხასაც განსაკუთრებით ვერძოდი მუხების დავანადგურეთ უკასავთ 2003 წელს მინერალური წყლების და ალკოჰოლური სასმელების თანად ექსპორტი და საქართველოს შემოდიოდა სულ დაახლოებით 70 მილიონი დოლარი ეს როცა რუსეთის ბაზარი ღია იყო 2012 წელს როცა რუსეთის ბაზარი მყდარად იყო დაკეტილი ამ ორივე პროდუქციის ექსპორტი და შემოდიოდა 210 მილიონი სამჯერ გაიზარდა შემოსავლით რომ სხვა ბაზრები ავითვისეთ ანუ გალაზე განსაკუთრებული თქვენ არ გაგიკეთებთ არა რა მოიცა უნდა გიპასუხოთ კურსი არის საგაგაშო აქ ამ სტუდიაში მეუნებოდნენ მე მგონი თქვენი ყავით ერთად მე მგონი მეორე ბატონი ბუკია იყო მიფიქრებდით რომ კურსიო არაცდებაო 1.8-დან 1.9-ის ფარგებში იქნება და მოსახლეობა არ უნდა იყოს პანიკაში არ უსმენოთ ნაციონალებს ისინი პანიკას წესავთ რამდენი ეხა 2-საც და ეხა იზახიდო კი არ არის ხო პრობლემა ეხა რამდენს არაცდება რამდენს არაცდება ძალიან დიდი 2.5-დან 5-მდე იქნება დიდი მადლობა 4 წუთი მაქვს დარჩენილი ქალბატონო მანა უთხარით ხალხს რომელიც ეხლა თქვენ გიყურებთ ამბობთ რომ ნაციონალ
ნაციონალური მოძრაობა ხელოვნურად ქმნის პანიკას. უთხარით ხალხს სიტუაციის შეეშინდეთ თუ არა. თქვენ გაქვთ პირადად კრედიტი? შეგეხოთ ეს ამბავი? Credite mi-a pierdut atâta armă, uite, ca tu ești gândit. Ara, Zalian Beurada mi-a spus, da, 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 mi-a spus, Ძალიან დიდი შანსი გეუბნებოდით, შანსი არა გაქვთ. ეხლა გარანტიას გადავთ 5%-ზე. რეკლამის დრო, რეკლამის დრო მაქვს ეთერში და უნდა დავასრულო, გისმენთ მოკლედ. ძალიან მოკლედ. ეს არის ის თავრობა, რომელიც დეკემბერში გეუბნებოდა, რომ ცუდი არაფერი არ ხდება, ყველაფერი რაც ლარსთან დაკავშირებით არის კარგია. Aman მიგვიყვანა ჩვენ იქამდე რომ ლარი უკვე 1 დოლარი უკვე 2 ლარსაც და aman გამოიწვია ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქის პრობლემა ყველა რაიონში დედაქალაქშიც რაიონებში ყველგან ყველა იმ ადამიანს ვისაც კრედიტი აქვს გამოტანილი აქ პრობლემა ამ კრედიტის დაბრუნებასთან დაკავშირებით იმიტომ რომ ხელფასი აქვს ლარში და ვეღარ იხდის დოლარს იმდენს ყველას ვისაც ბინისკი რა აქვს დოლარში გადასახდელი პრობლემა ამიტომ ამაზე ჩვენ არ გვესმის და არ გვაქვს არ გეტყობა ხალხო მანამდე იმიტომ რომ ჩვენ არ ახელუებს ჩვენ რა თქმა უნდა, შექმნილ სიტუაციაში ძირითადი პასუხისგებლობა არის აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, აღმასრულებელი ხელისუფლების ეკონომიკურ გუნდზე და ასევე, რა თქმა უნდა, ეროვნული ბანკის პრეზიდენტზე. როცა ჩვენ ბოლოს შეხვედრა ჰქონდა, მე არ დამიმალავს, რომ დეკემბრის შუა რიცხვებში, კი ვამთავრებ, დეკემბრის შუა რიცხვებში სათანადო მესიჯები არ იყო გაჟღერებული, ის მესიჯები, რომელსაც შეიძლება და ის პანიკური ფონი არ შეიქმნა სხვათა შორის, რასაც ვისი ბრალია კომუნიკაციის პრობლემა. ჩემი აზრით ეს ხო კომუნიკაციის პრობლემა რა დღეს მათ დაიწყეს გუნდურად მუშაობა და მე ვფიქრობ, რომ უახლოესი პერიოდი მოგცემს ნიშანს იმისას, საით მივდივართ. გაამართლებს თავს ეკონომიკური გუნდი ამ ამოცანას და ამ პრობლემებს გაუმკლავდება თუ არა. მე ვფიქრობ, რომ მათ ეს უნდა შეძლოთ. ეს არის თემა, რომელიც ყველაზე მეტად აინტერესებს ხალხს და ჩვენ ამ თემას გავაშუქებ ძალიან ბევრჯერ. და ის, რომ ჩვენ ამაზე გავაკეთებთ გადაცემებს იგივე ლარის მდგომარეობაზე, სოციალურ მდგომარეობაზე, ეკონომიკაზე, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინმე შეიძლება იყოს ჩასაფრებული. ბოლო კითხვა, ვის ემესიჯებოდით მთელი გადაცემა? ცემის განმავლობაში. თუ შეიძლება იმდენმა ადამიანმა იკითხა უკვე, რომ პასუხი მეტი უპასუხებ და მე თქვენ. არა, არა, მაყურებლის კითხვაა. კი, მე უპასუხებ, უბრალოდ ბატონ გიგას მინდა უპასუხო კიდევ ერთხელ, რომ ეს კარგია, თუ მთავრობა და ეროვნული ბანკი ერთობლივად მუშაობენ, უბრალოდ მე კიდევ იგივე მაგალითს მოვიყვან, დეკემბრის დასაწყისში თავრობ დეკემბრში პირველი კვირის ბოლოს თუ სწორად მახსოვს, ეროვნული ბანკი და მთავრობა შეთანხმდნენ იმაზე, რომ ლარის კურსის პრობლემა არ შექმნებოდა, ამისთვის დეფიციტური ხარჯა დეკემბერში არ იქნებოდა. მთავრობა დაარღვია ეს პირობა და არა ხო და არა ეხა რა შეიცვალა. ეხა შეთანხმდნენ მთავრობა გააკეთებს ის სისრულეს, გადააყოლეს ლარის კურსი ბიუჯეტის ქაღალდზე შესრულებას. აჭარა ჩემსიებს. არ რო არ აქვს რა იმ 31 პუნქტში არსებულ სისრულეს და დაგელაპარაკე. კი ბატონო, ნებისმიერ შეიძლება დაგიგე და ნებისმიერ შეიძლება დაგელაპარაკე. არ ვემესიჯებოდი უბრალოდ აქ არის. კარი აპლიკაცია ნოუც ხვია, სადაც უბრალოდ ვინიშნავდი ჩემი ოპონენტების არგუმენტებს, რომ მე მეკასო. გასაგებია, თქვენ რაო? რაო, რა მოგწერეს ხალბატონო? აჰა.
დასხე მაგებს განაჩენს აღარ გავიმეორებ. Ну პირველი სიტყვა იყო დასხე. მოდით ასე და ეს მაგასინს ეს ქალბატონ მასათა. ეგ არის პრობლემა, იმიტომ რომ რა უნდა დაცხოთ ეგ არის ისე რომ დაცხეთო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მე მინდა გისურვო წარმატება და პირველი რიგში მინდა უსურვო წარმატება ჩვენს ქვეყანას და ძალიან ბევრ ადამიანს, რომელსაც ხვალინდელი დღის იმედია რომ არ უნდა ეშინოდეს იქნება ასე სიტუაცია. კარგად ვიცავთ. დიდი მადლობა. მარშე, ეს იყო ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. რამდენიმე სულში კი ჩვენ სტუდიაში შემოვა 8 წლიანი პაუზის შემდეგ ადამიანი, რომელიც ორი დღის წინ გათავისუფლდა პატიმრობიდან, ემზარ კვიციანის რეაქცია რეკლამის შემდეგ.